გამარჯობა, მე ჰიტავარ და მე 160 IQ მაქვს. ამ ვიდეოში მინდა აგიხსნათ დღევანდელი საქართველო რატომ არის არასახარბიელო მდგომარეობაში. მარტივად რომ ვთქვათ, რატომ ვართ ღარიბები. Ну, შეიძლება ვიღაცებზე მდიდრები ვართ დღევანდელ დროშიც, რომ შუბები ხელში დარბია, მაგრამ საშუალოდ ევროპულ ქვეყანასთან შედარებით, გაცილებით ღარიბად ვითვლებით. ამის მიზეზი მინდა ავხსნათ თითოეული ჩვენგანის მაგალითზე, ზედმეტი ეკონომიკური ტერმინების გარეშე. ამ საკითხზე ყველას საკუთარი პასუხი გექნებათ თქვენივე შეხედულებებიდან გამომდინარე, რაც კარგია. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი უმთავრესი ამის მიზეზი არის ის, რომ შეიძლება ითქვას ეკონომიკურად ისევ კომუნიზმში ვართ. ამას გავშლით. ხო, ეს ისეთი საკითხია, რასაც ვერც სკოლაში ვერ ისწავლით, ვერც უნივერსიტეტში რა პროფესიაზეც არ უნდა ჩააბაროთ. ხოლოდ იმ შემთხვევაში შეგძლიათ ამაზე გქონდეთ ინფორმაცია, თუ თქვენ თვითონ დაინტერესებით და აიმეს მოიძიებთ. თუმცა ძალიან ცოტა ადამიანი თუ საუბრობს ამაზე, არადა თითოეულ ჩვენგანს ეხება. შენ უნდა გქონდეს უფრო მეტი ფული, ვიდრე დღეს გაქვს, მაგრამ რატომ არ გაქვს? ეს შეიძლება ნებისმიერ რამეს დავაბრალოთ. თუმცა მე ჩემი შეხედულება მაქვს და მინდა გაგიზიაროთ. არ ვიცი რამდენად მოგეწონებათ ან არ მოგეწონებათ, ორივე მისაღებია. ასეთ ვიდეოებს შედარებით სერიოზულ საკითხებზე ვიღებ პერიოდულად და მინდა ეს ჩემი YouTuberობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხაზი იყოს. გამომდინარე იქედან, რომ ამაზე ძალიან ცოტა ადამიანი საუბრობს, შეიძლება ბევრი თქვენგანი შემეცინა ამდეგოს, რადგან უმეტესობა ჩვენგანს ამაზე ნაფიქრი არ აქვს. მე არ ვეცდები დაჟინებით თქვენს დარწმუნებას იმაში, რომ ჩემი აზრია ერთადერთი ჭეშმარიტება. თუ სხვანაირად ფიქრობთ, ფიქრობდეთ. თუ ფიქრობთ, ეს რომ უკვე კარგია. ჩვენთვის ისიც საკმარისი იქნება დღევანდელ რეალობაზე რამდენიმე წამით მაინც თუ დაგაფიქრებთ სხვა კუთხით. დღეს საქართველოში გვაქვს საბაზრო ეკონომიკა, რაც ნიშნავს, რომ უნდა იყოს ბევრი კერძო ბიზნესი, ჯანსაღი კონკურენცია, მიწოდება მოთხოვნის შესაბამისი, მოკლედ ბევრი კერძო სექტორი, რაც საბოლოო ჯამში ძალიან დადებითად აისახება ხოლმე ქვეყნის განვითარებაზე. მაგრამ როგორც ზემოთ თქვით, ასე არ არის. როგორც ზემოთ აღნიშნე, ისევ კომუნიზმში ვართ. როგორც იცით, ქვეყნის ბიუჯეტი ივსება იმ გადასახადებით, რომლებსაც ჩვენ მოქალაქეები ვიხდით. ძალიან უხეშად რომ ვთქვათ, რაც უფრო დიდია კერძო სექტორი, მით უფრო კარგად მუშაობს ეკონომიკა. უკეთესად ივსება ბიუჯეტი და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენს ქვეყანაში ხეთყის 100% ეკუთვნის სახელმწიფოს. სასოფლო სამეურნეო მიწების 65% ეკუთვნის სახელმწიფოს. სასარგებლო წიაღისეული, ოქრო, ვერცხლი, სპილენძი, თუთია და ასე შემდეგ 100% ეკუთვნის სახელმწიფოს. არსებობს ასევე უამრავი შენობა ნაგებობები მთელი ქვეყნის მასშტაბით, რომელიც სახელმწიფოს ეკუთვნის. საქართველოში ასევე არსებობს 1400-მდე სახელმწიფო კომპანია, რომელთა უმეტესობა წამგებიანია. მოდი ამ ყველაფერს დეტალურად განვიხილავ. რამხელა გავლენა შეიძლება ჰქონდეს თითოეულ მოქალაქეზე ამ ერთი შეხედვით ჩვეულებრივ რაღაც სტატისტიკას? შეიძლება ზოგიერთი თქვენგანი უკვე მიხვდა საით მიმყავს საუბარი. მემარცხენე სოციალისტური შეხედულებების ხალხი შეიძლება უკვე ნეგატიურად განეცხო ჩემს მიმართ. თუმცა არ მინდა იდეოლოგიურ ჭიდილში შევიდე. მინდა უბრალოდ ადამიანურ დონეზე განვიხილო, როგორ უნდა ვიყოთ და როგორ ვართ. და ამას ერთი შეხედვით, რა მარტივი რამე არ გკოლებს. ზოგადად რომ შევაფასოთ, საქართველოს 60-70% არის სახელმწიფო საკუთრებაში და ვერავინ ვერ იყენებს. მაგრამ ჩვენ ხომ გვიყვარს ჩვენი ისტორია. ვამაყობთ, რომ ამდენი საუკუნე გადავრჩით, ამდენ დამპყრობელს გაუძლეთ და ასე შემდეგ. ნეტა მაშინაც ასე იყო? მაშინ თავრობა არ იყო, მაგრამ ყველაფერი მეფეს ეკუთვნოდა? რა თქმა უნდა, არა. მაშინ ყველაფერი იერარქიულად იყოფოდა. ჯერ იყო გლეხი, რომელსაც თავისი პატარა მეურნეობა ჰქონდა. შემდეგ იყო აზნაური, შემდეგ იყო თავადი, შემდეგ იყო მეფე. ასევე დედოფალს ჰქონდა თავისი კერძო საკუთრება რამდენიმე სოფლის სახით. ასევე ეკლესიას ჰქონდა კერძო საკუთრება. ისე არ გამიგოთ თითქოს ახლა მინდა ფეოდალური წყობის დაბრუნება. უბრალოდ იმის თქვა მინდა, რომ საქართველოში არ იყო არც ერთი ბუჩქი, არც ერთი ხე, არც ერთი ქვის ლოდიც კი, რომელსაც პატრონი არ ხავდა. ყველა მიცოდა საზღვარი სად იყო, ყველა თავისას ურლიდა და ეს საკითხი შეიძლება ითქვას გამართული იყო. ამის შემდეგ რუსეთის გავლენის ქვეშ მოქცევამ რაღაცეები ცოტათი არია, მაგრამ ყველაზე საშინელი დაიწყო 1921 წელს, როდესაც კომუნიზმმა დაგვიპყრო. ისინი თვლიდნენ, რომ კერძო საკუთრება არ უნდა არსებობდეს საერთოდ, ყველაფერი სახელმწიფოს უნდა ეკუთვნოდეს. და ისევე როგორც ყველა ქვეყანაში, საქართველოშიც ყველას ჩამოართვეს კერძო საკუთრება. ყველაფერი გახდა სახელმწიფოსი. ნუ ესე როგორ დარის ხარჯზე მოახერხეს, ცალკე საკითხია, მაგრამ ასე მოხდა. კარგი, აქამდე შევთანხმდით, რომ ისტორიულად ქართველებს ყოველთვის ჰქონდა კერძო საკუთრება. შემდეგ კომუნისტებმა ჩამოგვაწერეს. გავიდა 70 წელი, კომუნიზმი დაიშალა. ახლა ძალიან რთულია გაიგო, ვისი მიწა, ვისი ბაბუის საკუთრებაში იყო და ასე შემდეგ. რთულია ნამდვილად, მაგრამ როგორღაც ხომ უნდა დაბრუნებულიყო. ამის პირველი მცდელობები იყო 90-იან წლებში, მაგრამ ეს დაბრუნების მომენტი იმდენად ცუდად ჩაარეს, რომ ხალხმა ვერც კი გაიგო საერთოდ რა მოხდა. რამდენიმე მილიონერი გაჩნდა და მორჩა. ამის შემდეგ 2005 წელს იყო ბენდუკიძეს მიერ ინიციირებული პრივატიზების მცდელობები. რაღაცეები წარმატებით განხორციელდა, თუმცა საერთო სურათი ვერ შეცვალა. ახლა არის 2019 წელი და როგორც ზემოთ ჩამოთვალე,
სასოფლო სამეურნეო მიწების 70%-ამდე ეკუთვნის სახელმწიფოს, ხეთქის 100%-ი და ნებისმიერი ძიაღისეულის 100%-ი. და რა პრობლემას ქმნის ეს? მიწების შემთხვევაში მთავრობის თუა, ესე იგი უფუნქციოა, რადგან ბიუჯეტი არ ივსება ამ ნაკვეთიდან. რაღაც ჩვენი თუა, ჩვენივე თავს ხომ ვერ დაუწესებთ გადასახადს ჩვენივე საკუთრებაზე. მოდი ჯერ განვიხილოთ საქართველოს სასოფლო სამეურნეო მიწები დეტალურად. ეს მიწები აუქციონზე გამოდის თითქმის 90-იანი წლების შემდეგ. და საქართველოს ნებისმიერ რეგიონში შესაძლებელია მიწის ყიდვა ძალიან იაფად. მაგრამ ეს იმდენად დროში გაწელილი პროცესია, რომ თითქმის 25 წელია იყიდება და ჯერ კიდევ 70% არ გაყიდულა. თან ახლა ქართველებს არ გვაქვს იმ მიწების ყიდვის შესაძლებლობა, რომლებიც ისედაც ჩვენი იყო, სანამ კომუნისტები წაგვართმევდნენ. და ყველაზე ცუდი რაც ამ საკითხშია, როდესაც მთავრობას აქვს უდიდესი მარაგი გასაყიდი, ეს პირდაპირ გვაღარიბებს, რადგან ფასს უგდებს ყველა სხვა დანარჩენს. ბეთუმ აქვს 1 ჰექტარი მიწა და მინდა გავყიდო. თუ მთავრობა ჩემს გვერდით იგივე ხარისხის მიწას პირდის დაუშვათ 1000 ლარად, მე ხომ შეუძლებელია 1000 ლარზე მეტად გავყიდო ჩემი საკუთრება. თანაც მთავრობას ეს მარაგი არასოდეს არ ელევა. და წარმოიდგინეთ, მე 1000 ლარზე ძვირად ამ მიწას ვერ გავყიდი ვერასდროს, სანამ მთავრობას არ ამოეწურება თავისი მარაგი. ანუ კიდევ მრავალი წელი ჩემს მიწას ფასი არ ექნება. საქართველოში 1 ჰექტარი მიწა იყიდება დაახლოებით 300 ლარიდან. როგორც ვიცი, ყველაზე ძვირი სამეგრელოში და გურიაშია რამდენიმე 1000 ღირს. რაჭაში მაგალითად 600-800 ლარად იყიდება 1 ჰექტარი მიწა. ჩვენს მეზობელ თურქეთში იცით დაახლოებით რა ღირს? 30000 დოლარი. და არ ამგონია რომელიმე თქვენგანი თვლიდეს, რომ თურქეთის მიწაა განსაკუთრებულად მოსავლიანი და ამიტომ ღირს ამდენი. და ჩვენი არ ვარგა. მიწის ღირებულება კიდევ ერთი მიზეზია იმისა, თუ რატომ ვერ ვითარდებით ქართველები. ვერ ვიწყებთ ახალ ბიზნესს, თუნდაც ფერმას ან რაიმე მსგავს. მეტი თვალსაჩინოებისთვის მოვიყვანოთ მაგალითი. ავიღოთ ერთი ქართველი და ერთი თურქი სოფელში მაცხოვრებელი ადამიანი. დაუშვათ ორივეს აქვს 5-5 ჰექტარი მიწის ნაკვეთი და ორივეს უნდა ვენახის გაშენება. დამატებითი გარემოება იყოს ის, რომ ქართველს გენებში აქვს ვენახის მოვლა. მისი მამა, ბაბუა და ყველა წინაპარი წურავდა საუკეთესო ღვინოს. ამ თურქმა ვენახის მოვლა საერთოდ არ იცის. უბრალოდ 5 ჰექტარი მიწა აქვს და მოუნდა ვენახი გააშენოს. ორივეს სჭირდება საწყისი კაპიტალი, რაც ბანკიდან უნდა აიღოს. ბანკების სესხების განსხვავებაზე არ ვისაუბროთ, ამის გარეშეც დავინახავთ შედეგს. ბანკი როგორც წესი სესხს გვაძლევს ჩვენი კერძო საკუთრების ღირებულების შესაბამისად. და აი აქ გვერდხამს ყველაზე მეტად ჩვენი რეალობა. როგორც ვთქვით, ჩვენ გვაქვს 5 ჰექტარი მიწა და მოდი საუკეთესო შემთხვევაში ეს მიწა 1 ჰექტარი ღირდეს 2000 ლარი. 5 ჰექტარზე ეს იქნება 10000 ლარი. ბანკი როგორც წესი გვაძლევს ჩვენი კერძო საკუთრების ღირებულების ნახევარს. ანუ ამ შემთხვევაში ავიღებდით 5000 ლარს. 5000 ლარი უნდა გვეყოს 5 ჰექტარის შემოსაკავებლად, ასევე ენერგიისთვის, სასუქისთვის და სხვა მრავალი წვრილმანი ხარჯისთვის, რაც თამამად შეიძლება ითქვას, არც ისე რეალურია. თან ეს 5000 ლარი იქნება საუკეთესო შემთხვევაში, თორე ასეც არ ხდება ხოლმე. თურქის შემთხვევაში, თუ მისი 1 ჰექტარი არის 30000 დოლარად შეფასებული, 5 ჰექტარი იქნება 150000 დოლარი. ბანკი თუ მისცემს ამის ნახევარს, ეს გამოდის 75000 დოლარი. ანუ თურქისთვის ნორმალურ შემთხვევაში 75000 დოლარია საწყისი კაპიტალი, ხოლო ქართველისთვის საუკეთესო შემთხვევაში 5000 ლარი. ამას დამატებული სესხის გაცემის ძალიან განსხვავებული პირობა. ჩვენ შეიძლება 5000 ლარი მანამდე გადაგვახდები ნონ პროცენტის სახით, სანამ ჩვენი ენერგიები საერთოდ გაიზარდება. და წარმოიდგინეთ, როდესაც 75000 დოლარი გაქვთ ამ საქმისთვის. შეგიძლიათ ეს სფერო საერთოდ არ იცოდეთ. ვინმე პროფესიონალს გადაუხდით 5000 დოლარს და იდეალურად დაგიგეგმავთ ამ ბიზნესს. ანუ არც გჭირდება მევენახეობის ცოდნა, მევენახე რომ გახდეთ თუ ფული გაქვს. ქართველს შეიძლება სისხლში აქვს გამჯდარი ეს საქმიანობა, მაგრამ ასეთი რეალობის გამო მაინც ვერაფერს ვერ ახერხებს. ეს ერთი მაგალითია, თუმცა ყველა სფეროში ასეა. როცა სახელმწიფოს აქვს უამრავი იაფად გასაყიდი გამოუყენებელი რესურსი, რასაც ვერავინ იყენებს, და რაც ჩვენ გვაქვს და ვიყენებთ, იმასაც გვიუფასურებს. და შეეხება ხეთყეს. ხალხს გონია, რომ რადგან თავრობის არის, ახლა არის დაცული. როცა ერთი მეტყევე იმდენ ჰექტარს იცავს, ფეხით რომ შემოიაროს, ორი წელი არ ეყოფა. თან ამას აკეთებს 300 თუ 400 ლარად. შეიძლება უფრო ნაკლებადაც. როცა ადამიანს რამდენი საქმე აქვს, სანაც ასეთ დაბალ ფასად რამდენიმე 1000 რომ გადაუხადო, მოგაჭრევინებს რამდენსაც გინდა. და ამას ვერაფერი შეუშლეს ხელს მისი სინდისის გარდა. და თუ ტყე იქნება კერძო მაგალითად ჩენი, მიაქცევ ყურადღებას მოული, შეიძლება რაიმე ბიზნესიც მოიფიქრო. ეს არ ნიშნავს მის გაჩეხვას. ხალხს წარმოუდგენია, რომ ვინმეს რომ ტყე ჰქონდეს, მაშინვე გაჩეხავს. მაგრამ ადამიანი ზოგადად არის რაციონალური არსება და ასე პრიმიტიულად არ იქცევა ხოლმე უმეტეს შემთხვევაში. ჩვენს ქვეყანაში ისტორიულად ტყე სულ კერძო იყო. ჭრიდნენ ამდენიც სჭირდებოდათ, მაგრამ ახლასაც რგავდნენ. ჯამში რომ ავიღოთ, ძალიან მშვენიერი ტყეები გვქონდა. ჩვენ სეზონში არავის მიუცევ ტყეების მოჭრის უფლებას და მეორე პოზიციიდანაც სწორედ აღიქმება. როცა იცი რომ სხვისია, შეიძლება უფრო მოწიწებით მოეპყრო, ვიდრე
უბრალოდ მთავრობის და ვიღაცა მეტყევე იცავს. ბევრი ქართველისთვის ხის მოჭრა თითქმის მორალურ საკითხად მიიჩნევა. მაგრამ ჯამში მეც და თქვენც ერთი მიზანი გვაქვს. ხოლო თუ იმას იტყვით, რომ რადგან ერთი მეტყევე იცავს, ეს არის მისი დაცვის საუკეთესო საშუალება, აქ შეიძლება ვიკამათოთ. როგორც გითხარით, ყველაფერი ამ კუთხით მთავრობის საკუთრებაშია. გაიცემა მხოლოდ იჯარით, 10 წლით ან 15 წლით, მაგრამ არავითარ შემთხვევაში სამუდამოდ, ანუ არ იყიდება. სანამ ამ საკითხზე ბევრი არ გვიფიქრია, შეიძლება გვეგონოს, რომ ეს სწორია და ამით საქართველოს ვიცავთ. მაგრამ თუ ჩაუღრმავდებით, სინამდვილეში პირიქითაა. როცა ინვესტორს დაუშვათ 15 წლით აძლევ საბადოს, მას აქვს მხოლოდ ერთი მიზანი. რა შეიძლება მეტი მოგება მიიღოს ამ 15 წლის მანძილზე და მერე რა მოხდება აქ, საერთოდ არანაღვლებს. რაც ადამიანურია და ბუნებრივია, შეუძლია მთლიანად დააფეთქოს იქაურობა, არ დაიცვას უსაფრთხოების სტანდარტები და ასე შემდეგ. ამის მაგალითი უამრავი გვაქვს საქართველოში. არ არის ელემენტარული უსაფრთხოების პირობები. ხალხი იღუპება შახტაში მუშაობისას და შემდეგ ამის შესახებ იმართება აქციები. ხალხის უმეტესობას გონია, რომ ეს კომპანიები მთავრობამ უნდა აიძულოს, რომ დაიცვან უსაფრთხოების კანონები. მაგრამ აქ საქმე სულ სხვა რამეშია. თუ თქვენ ნაქირავებში ცხოვრობთ, იქ კაპიტალურ რემონტს არასდროს არ გააკეთებთ. თუ რემონტს გააკეთებთ, გააკეთებთ ისეც, რომ რამდენიმე თვე გაძლოთ. ან იმდენი ხანი გაძლოთ, რამდესაც გეგმავთ, რომ იქ იყოთ. მაგრამ როდესაც გადახვალთ, სულ არ გაინტერესებთ რა ბედი ელის იქაურობას. თუ ამაში შემეწინააღმდეგებით, მაშინ შეგიძლიათ ისიც თქვათ, რომ მთავრობა შეუძლია აიძულოს ეს კომპანიები. რას ნიშნავს იძულება? ეს იგივეა, თქვენ იქირაოთ ბინა და მეპატრონემ კონტრაქტში ჩაგიწეროთ. თუ გინდა აქ იცხოვრო, სუპერ მეგა გიგა კოლოსალური რემონტი უნდა გააკეთო ამ სახლში შენივე ხარჯებით. არა მგონია მოგეწონოთ ეს პირობა. ამის გარდა სხვა პრობლემაცაა. საქართველოში არსებობს რამდენიმე უნიკალური წიაღისეული, რომელიც უბრალოდ ააფეთქეს მთელი მთა. გამოზიდეს, რაც შეიძლება და გამოეზიდათ რამდენიმე წელში და შემდეგ, როდესაც კონტრაქტის ვადა გავიდა, უბრალოდ წავიდნენ. მაგრამ 90% რაც დარჩა ძვირადღირებული პროდუქტი, გადაიქცა იაფფასიან ქვაღურღად. რადგან კი არ უნდა ააფეთქო პრიმიტიულად, განვითარებულ ქვეყნებში პიქსელ-პიქსელ იღებენ ხოლმე. იმიტომ, რომ გრძელვადიანად უყურებენ თავიანთ ბიზნესს. და ჩვენი არგუმენტი თუ ისაა, რომ საქართველოს დაცვა გვინდა, მაშინ ლოგიკურად რომელი უფრო გამოდის საქართველოს დაცვა? თუ თქვენ ფიქრობთ, რომ საბადოები უნდა იყოს მთავრობის, უბრალოდ მთავრობამ უნდა აიძულოს ეს კერძო კომპანიები, რომ დაიცვან ეს რეგულაციები და წესები, მაშინ თქვენი აზროვნება უფრო სოციალისტურია და ბევრი ადამიანი ასე ფიქრობს, თუმცა მე ამას არ ვეთანხმები. არსებობს რაღაცეები, რაც ადამიანებს შინაგანად გვინდა. და თუ რეგულაციებით და რაღაც პრიმიტიული აკრძალვებით ვცდილობთ იმის ჩახშობას, რაც შინაგანად გვინდა, მაშინ დიდი შანსია ამ აკრძალვებმა და რეგულაციებმა არ იმუშაოს, რადგან შინაგანად ყოველთვის ვეცდებით თავის არიდებას. რაც შეეხება გამოსავალს ყველაფერი იმიდან, რაზეც ახლა ვისაუბრე. არსებობს გზა, რომელსაც ჰქვია უფასო პრივატიზაცია. ანუ საქართველოს მოქალაქეებზე ამ საკუთრების უფასო გადაცემა. აქ უკვე ბევრ თქვენგანში შეიძლება კითხვების მთელი სერია გაჩნდეს. როგორ რანაირად ვის უნდა მივცეთ? სამართლიანად როგორ გადანაწილდება? როგორ გამოიყენებს ის ადამიანი, ვისაც უფასოდ მისცემენ მიწას ან სხვა რამეს? და ასე შემდეგ. ამ ყველაფერზე არსებობს ძალიან გამართული მეთოდი, რომელიც რომ მაგიხსნათ, უმეტესობა თქვენგანს მოეწონება. თუ დიდხანს იფიქრებთ, რადგან სხვანაირად შეუძლებელია. მაგრამ ამ ვიდეოში ამას ვეღარ მოვაცრებ. იუთუბერი ვარ თუ ლექციებს ვკითხულობ, ვერც ზათი რომ ვილაპარაკო. ამიტომ მოდი სხვა ვიდეოში ავხსნი და ამ ვიდეოს ქვემოთ დააკომენტარეთ, გაინტერესებთ თუ არა. და დაიმახსოვრეთ, რაზეც მე ახლა ვსაუბრობ, ეს ქონება მინიმუმ შეფასებულია 3 ტრილიონ ნახევარ დოლარად. საქართველოს ბიუჯეტი დაახლოებით არის 15 მილიარდი ლარი. ეს შეგიძლია შეადაროთ იმ ციფრს. წარმოიდგინეთ ამხელა კაპიტალის ამოძრავებას, როგორ შეუძლია შეცვალოს ჩვენი ქვეყანა. და ეს რაღაც მისტიკა არ არის. დანია ჩვენზე პატარა ქვეყანაა და 300,000-ზე მეტი მილიონერი ცხოვრობს. ჩვენთან რამდენი მილიონერი ცხოვრობს? ამ თემაზე რამდენიმე არასამთავრობოს გარდა არავინ საუბრობს. პოლიტიკაშიც მხოლოდ გირჩები საუბრობენ ხოლმე ამაზე, თუმცა მათი პრივატიზების გზები არ ვიცი. და ზოგადად ეს საკითხი მაშინ შეიძლება მოგწონდეს, როცა პრივატიზებაზე ვთანხმდებით. ანუ ყველა ვთანხმდებით იმაზე, თუ როგორ გადანაწილდება ეს ქონება და ეს ყველას მოგწონს. უნდა იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე. ყველა უნდა ხედავდეს, როგორ და რანაირად ხდება ყველაფერი. და როგორც გითხარით, ამის საუკეთესო მოდელი არსებობს და მოგიყვევით შემდეგ ვიდეოში. თუ დაგაინტერესებთ, რა თქმა უნდა, რომ გაჩუქონ თქვენ რამდენიმე 1000 დოლარი. თქვენს მეგობარს, თქვენი ოჯახის წევრს და ყველას, ვისაც იცნობთ. თან ერთი შეხედვით ეს ყველაფერი თანაბრად გადანაწილდება, მაგრამ სიანდვილეში იმის მიხედვით იშოვით ფულს, თუ რამდენად ჭკვიანი ხართ. მოკლედ, ეს თემა ძალიან საინტერესოა. ნახვამდის.